Otvelo, Tbilisi, Rustavi Ori, Nika Arabidis Show, Gemandel Showsi, Inga Grigolia, Kalbato Nebo Debato Nebo, Nika Arabidze! მოგესალმებათ, ნიკა არაბიძის შოუ. ბანკი რომ მაწუხებს და ხელბას იმჭირდება, თორემ ისეთი კვირა ქონდა, სირცხვილით გამოსვლა არ მინდოდა. უი და ხობილო, საქართველო რა კვირა გაგვითენდა, თუ შიგნით თუ გარეთ. დავიწყოთ გარედან. პრემიერ-მინისტრმა გიორგი გახარიამ კიევში სუამის ქვეყნების შეხვედრაზე პრესკონფერენცია რუსულ ენაზე გამართა. რატო იჩქარეთ ბატონო გიორგი? ოკუპანტების ენაზე რომ ჩაარაკრაკეთ, ამხელა განცხადება. წესი თქვენი ტექსტის მხოლოდ 20% უნდა გეთქვათ რუსულად. რატო უსწრებთ მოვლენებს? ამ ფაქტს ცხადია, მძიმე კრიტიკა მოყვა, პრემიერმა სამარცხინო საქციელი ჩაიდინაო. ვერ დაგეთანხმებით. როდის მერე გახდა მშობლიურ ენაზე საუბარი ზირცხვილი? მე არ ვიცი. ახლა კენაცვალე გარედან შიგნით შემოვიდეთ. თბილისში დაფუძნდა საქართველოსა და კავკასიის მეცნიერებების შემსწავლელი ცენტრი. გახსნაზე სიტყვით გამოვიდა პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი. გვაცადე შეგაიქალო რაღაცა გაგვიხარდეს. ცენტრი გაიქო. მოკლედ გამოვიდა ქვეყნის მთავარსარდალი და განაცხადა. არც ჯარი გვყავსო, არც იარაღი და არც გვექნებაო. ესე იგი, ამ ქალს რო უსვინო ქართველებს დიდგორის ბრძოლა, მეტოქის არ გამოცხადების გამო გვაქვს მოგებული. თან არ დაგავიწყდეთ, რომ ამ ქალმა ადრე თქვა რუსეთთან ომი ჩვენ დავიწყეთო. და ახლა ამბობს ჯარი და იარაღი არ გვაქვსო. აბა 2008 წელს ევგენი მიქელაძის სახელობის სიმფონიურმა ორკესტრმა დაადუღა რუსული ტანკები ერთმანეთზე თუ ვინ? ქალბატონო სალომე, არ არის საუბარი და ლოგიკა თქვენი ძლიერი მხარე და ხო შეიძლება დამუწოთ ეს ქვეყნის პირველი პირი? ხო შეიძლება. პრეზიდენტის ამ განცხადებას მოღალატეობრივი უწოდა შემოქმედელმა მიტროპოლიტმა. ეს ამბავი რომ უთხრეს სალომეს, დიდად გულთან არ მიუტანია. არა უშავს, მე მაინც არ ვსარგებლობ მიტროპოლიტენით. აი, სალბატონმა სალომემ ასევე გვამცნო, ჩემი აღსაყდრების დღიდან პოლარიზაციას ვებრძვიო. აღსაყდრების დღიდანო. მე მგონი ამას თავი მართლა წმინდანინო გონია. არადა, ბიზინამ გითხრა თამარიაო. ბოლო-ბოლო ჩამოყალიბდით ვინ ხართ, სალომე, ნინო თუ თამარი? თქვენ გეუბნებით. ეკა! გალბატონო მაია. კეთევან. გელა იყოს, გაიგონი ადამიანის და არ დავეცი. მოგლედ პრეზიდენტმა ისეთი ანტისახელმწიფოებრივი განცხადებები აკეთა, რომ ეკრანის ქვედა კუთხეში თავმოყარე თარჯიმანი გოგონა ერთი ხელი თარგმნიდა და მეორე ხელს შუბში იცემდა. ეს რა ეს შეყურებს ოღონ ეს გარაგა დაუთარგმნია. ყოველივე ამის შემდეგ საღამოს ორგანიზატორები შეთანხმდნენ, რომ საქართველოსა და კავკასიის მეცნიერებების შემსწავლელი ცენტრის დაფუძნება ამ ქვეყანაში აშკარად შეცდომა იყო. ერთი სიტყვით შეიძლება ითქვას, რომ სალომეს მავნებლურმა კვირეულმა წარმატებით ჩაიარა. თვითონ პრეზიდენტის ადმინისტრაციამ ეს ყველაფერი ტელევიზიებს დააბრალა. კიდე ერთხელ დაუმახინჯეს ქალს ტექსტიო. მართალია, ტელევიზიების ბრალია ყველაფერი. როცა იცი, რომ შენი პრეზიდენტი აზრს კარგად ვერ ალაგებს, შენი ზირცხვილი არ არის? შენი ზირცხვილი არ არის? რისთვის ხარ? ვიდო მე მონტაჟი ამოჭერი სალომეს სიტყვები ცალ-ცალკე და არაგი აზრობრივი თარმიმდევრობით. და გადმოგვეც ისე. აა, ეს დალაგებული იყო უკვე? ხედავთ, როგორი საჩუქარი მიიღეს ამ უვადო მოსამართლეებმა? ფიზიკურად შრომა ხო ისედაც არ უწევს მოსამართლეს და გონებრივად კიდე უკვე გაუშვეს უვადო ფასიან შვებულებაში. აბა, ვის რაში ჭირდება დღეს მოსამართლის გონება? გეტყვიან დამნაშავია? დამნაშავია. მართალია? მართალია. უვადო იღბლიან მოსამართლეთა შორის ჯეკპოტივით მოხდა მთავარი პროკურორი შალვა თადუმაძეც. ანუ
შეიძლება ითქვას, რომ ბიძინა მთადუმაძე ხურდების ჯიბიდან ამოიყვანა, ხელში შეათამაშა და გულის ჯიბეში გადასვა. დააწინაურა ბიჭი. მოსამართლეობის კანდიდატების საკომიტეტო განხილვამ კონფლიქტების ფონზე ჩაიარა. ნახოთ ეს ვიდეო. მართალია, მანდატურებმა ჟურნალისტები დარბაზიდან ძალით გაათრიეს. თუმცა მათთვის თავისუფალი სიტყვა არავის შეუზღუდავს. ვისაც უნდა წიოდა, ვისაც უნდა კიოდა და ვინ კიდევ ვაიდედას იძახთა, თვითონ ირჩევდნენ. ისე ხუმრობა იქით იყოს და რა წესი ეს? მე რო ჟურნალისტი ვარ და პროფესიულ მოვალეობას ვასრულებ, რა უფლება გვაქვს მეცე და გარეთ გამათრიო? ჯერ გამამფრთხილებელი გასროლა არ უნდა გააკეთო? იგრება ჩემი დგავდია. ხო, იცინე თქვენ არც ერთი შორს. მოსამართლეების კენჭისყრის დროს ოპოზიციონერმა დეპუტატებმა ქიმიური ხსნარი მოასხეს, რამაც აუტანელი სუნი დააყენა. ოპოზიციის მიერ დაყენებული სუნი ისე ვერ აიტანეს ოცნების დეპუტატებმა, რომ გარეთ გამოცვივდნენ, მაგრამ მალევე უკან შებრუნდნენ, რადგან გარეთ მათივე დაყენებული უარესი სუნი დახვდათ. მოკლედ, დაბნეული დეპუტატები აქეთ იქით დარბოდნენ. ეს რას უნდა დგასო? რას უნდა დგას და კარგად დაძებნეთ. მკვდარი დეპუტატი არ იყოს სადმე. რას გაიგებთ? ისე და გადადიხართ ფრაქციიდან ფრაქციაში, რომ შეიძლება თქვენ იქით გონიათ. იმათ აქეთ ამ დროს შეიძლება გდია კაცი, ბიუჯეტის კაფია გმირზე მომდგარი. მიაქციეთ ყურადღება. მიუხედავად ამდენი წინააღმდეგობისა, მაინც ის მოსამართლეები დანიშნეს უადოდ, ვინც ივანიშვილს უნდოდა. ანუ ამ ქვეყანაში ფულმა ჯოჯოხეთი უბრალოდ კი არ გაანათა, საახალწლო განათლებები გლიჯა. გააჩახჩახა იქაურა. ნაციონალი დეპუტატი ნიკა მელია სასამართლომ დამნაშავედ ცნო აღსრულების ბიუროს უფროსად მუშაობის დროს ქართულ ბანკის გაკოტრების საქმეში. ანუ ნიკა მელია, რომელმაც თავის დროზე აღასრულა მოსამართლის გადაწყვეტილება დამნაშავედ ცნეს, ხოლო ის მოსამართლე, რომელმაც ეს უკანონო გადაწყვეტილება მიიღო, გუშინვე უვადო მოსამართლე დაამტკიცეს. სად არის ახლა აქ ლოგიკა? ეს იგივეა 20 ივნისის დარბევის გამო რიგითი სპეცრაზმელი რომ დაესაჯათ და შინაგან საქმე და მინისტრი პრემიერად დაეწინაურებინა. თუ არავინ ჩაიდენდა არამდენ ხვალ ქართული ოცნება გეგმავს დიდი კონტრაქციის ჩატარებას, რომ გააპროტესტოს ოპოზიციის პროტესტი ქართული ოცნების წინააღმდეგ. ამ აქციაზე ხელისუფლება ჩამოიყვანს ყველას, ვინც ნებით თუ ძალით მხარს უჭერს ოცნებას, რაც ძალიან კარგია, რადგან აქვე ზუსტად გამოთვლით, რამდენმა მისცა ხმა არჩევნებზე ოცნებას და რამდენი წაამართლეს. მოკლედ, ხვალინდელ კონტრაქციაზე ჩამოყვანილ ხალხში თუ 90-იანი წლების უკმაყოფილო სახეებს დაინახავთ, ნუ გეგონებათ, რომ ძველი დრო დაბრუნდა. დრო ახალია, ხელწერა უბრალოდ ძველი. გაირკვა რომ თბილისის მერის კახი კალაძის პიარზე ბიუჯეტიდან უნდა დაიხარჯოს 96000 ლარი. გადამრევთ ხალხო, მეტი რაღა პიარი უნდა კალაძეს? ისედაც მთელ ქალაქს მაგის სახელი აკერია პირზე, ვაკიდან დაწყებული გდანი დამთავრებული. კიდევ ერთი სახალისო ამბავი მაქვს თქვენთვის. ახლად შექმნილი საპენსიო ფონდის დირექტორი თანამდებობიდან გადადგა და დაიბარა. წავალ მე და ამ ფონდის წარმატებისთვის ვილოცებ. ხო იცდეს რომელი ფონდია? რა ქვეყანაში ვცხოვრობთ ხალხო? ერთი წლის შექმნილ საპენსიო ფონდს რომ უკვე ლოცვა ჭირდება. ამათ შეიძლება 5 წლის თავზე ხვარი შეგვაწირინო. საპენსიო ფონდის დირექტორობიდან რომ კაცი თავისი ფეხით წავა, იმას რაღაც უნდა ლოცვა. წმინდანია კაცი, იმხელაც თურებას გაუძლო. ისე ეს მაგრად დაამოღამეს. შეერგებენ თანამდებობას და მერე მიდიან უნდა ვილოცო. ასე იყო კვირიკაშვილიც. გამქრალი 700 მილიონი რომ მოკითხეს, მაშინ დაემხო ლოცვა. ბეკა იხარ, თანამდებობიდან წასვლის მერე კი არა, მოსვლისას უნდა ილოცოთ. მოსვლისას. ჭამის წილოცვას უფრო დიდი ძალა. ოიცი. მოკლედ,
ჩემო მეგობრებო, სასწაული დრო დაგვიდგა. ივანიშვილმა აქ ერთი 10 წელი არაფერი გეშველება და წადითო. პრეზიდენტმა ჯარი და სახელმწიფო ჩვენ არ გაგვაჩნიაო, მე არ ვიცი როგორ გადავრჩევით. იმიტომ რომ ჯერ ხო ეს მთავრობა კიდია ბეწვზე და მე კიდე თვითონ მთავრობას ხალხი ვკიდივარ და ეს ბეწვი რამდენს გაუძლებს ღმერთმა. ჩვენ შოუს მუსიკალურად აღორმებს ჯგუფი ფრენსაიდი დემოკრატიული ჯგუფი ყველა თავთავის ხელმძღვანელობა.